პრემიერის ახალი ინიციატივა აქვს ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებთა დაინტერესებას ისახავს მიზნად, როგორც რამდენიმე ასპექტი აქვს სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობების გაძლიერება, განათლების სფეროში მეტი შეთავაზებები და იმ სარგებლის მიღების შანსების ზრდა, რასაც საქართველოს მოქალაქეებს უვიზო მიმოსვლა და ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება აძლევს. ქეთევან ციხელაშვილი სახელმწიფო მინისტრი შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში არის ჩვენთან ახლა ხაზზე. მადლობა ქალბატონ ქეთევან ჩართვისთვის, ვიდრე პირველ კითხვას დაგისვამთ, მანამდე მინდა რომ საზოგადოებას უთხრა, რომ საერთაშორისო მხარდაჭერა ამ ინიციატივამ უკვე მიიღო ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო საქართველოს მთავრობის სამშვიდობო ინიციატივას მიესალმება, იგივე თქვა ევროკავშირის წარმომადგენლობამ ფედერიკა მოგერინის პრესდივანი ამბობს, რომ მხარს უჭერს საქართველოს მთავრობის ინიციატივებს, რომელთა მიზანიც გამყოფ ხაზებზე ხიდების აგება და ჰუმანიტარული გამოწვევებთან გამკლავება. გერმანიის ელჩის განცხადება ახალი ინიციატივით საქართველოს მთავრობა კვირიკაშვილის ხელმძღვანელობით სიმამაცისა და შორტშოტელობის დამტკიცებას ცდილობს, თუმცა იგივე განწყობა ბუნებრივი არ არის ოკუპირებული აფხაზეთის ხელისუფლებისგან. იქ საგარეო საქმეთა მინისტრმა თქვა, რომ ერთადერთი ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ საქართველოს მიერ აფხაზეთის რესპუბლიკის აღიარებაა. მოკლედ ვკითხოთ მინისტრს, რა საფუძველზე აქვს პერსპექტივა ამ კონკრეტულ ინიციატივას. ქალბატონ ქეთევან, როგორ უნდა მოხდეს ურთიერთობების გააქტიურება, მაშინ როდესაც ინიციატივა სამმხრივია პრინციპში და საოკუპაციო ზოლს აკონტროლებს რუსული მხარე მთლიანად? დიდი მადლობა. დავამატებდი თუ შეიძლება ამ ჩამონათვალს და შესაძლებლობას გამოვიყენებ, რომ მადლობა გადაუხადო ასე ბრიტანეთის ელჩს და ნიდერლანდების ელჩს და მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი ჩვენი სხვა საერთაშორისო პარტნიორიც მხარს უჭერს ამ ნაბიჯს, ამ ინიციატივებს, რადგანაც პირველ რიგში ეს არის საქართველოს მთავრობის ძალიან მყარი განაცხადი სამშვიდობო კურსის შესახებ და ურყევობის შესახებ, მიუხედავად ძალიან ბევრი პროვოკაციისა და სიტუაციის სიმძიმისა, მით უფრო ტრაგიკული მოლნის ფონზე, რომელიც სულ ახლახან მოხდა და ძალიან მძიმე დღეები გავიარეთ ერთად, არა მხოლოდ არჩილ ტატონაშვილის სიცოცხლის ხელყოფის დღეს, არამედ მისი ცხედრის გადმოსვენების გაჭიანურებისასაც. აქედან გამომდინარე, ჩვენ კარგად ვაცნობიერებთ, რომ ყველა მსგავსი ქმედება არის მიმართული სწორედ ხალხთა შორის დაპირისპირების და დაძაბულობის ესკალაციის გაღვივებისკენ და ამ სამშვიდობო კურსის შერყევისკენ, ამიტომ ჩვენი რეაქცია, ჩვენი პასუხი არის და მომავალშიც იქნება ჩვენი თანმიმდევრული, პრაგმატული პოლიტიკა, რომელიც გათვლილი არის კონკრეტულ შედეგებზე. გასაგებია, თუმცა მაინტერესებს რაზე არის, რაზე დგას ეს ინიციატივა, თუ შეიძლება მაშინ, როდესაც ჩვენ ხედავთ რა მდგომარეობაა ოკუპანტის რეჟიმის მთლიანად მაკონტროლებლის მხრიდან, რა დამოკიდებულებაა და პრინციპში კომუნიკაციის შესაძლებლობაც არ არსებობს ამ ეტაპისთვის. რის იმედი გაქვთ? პირველ რიგში ეს ინიციატივები პირდაპირ ეხმიანება იმ საჭიროებებს და ინტერესებს, რომელიც აქვს მოსახლეობას და ბუნებრივია ჩვენ შესწავლილი გვაქვს არაერთი კონსულტაცია, შეხვედრა, მათ შორის გამყოფი მხარეს იქით ამ მხარეს ცხოვრებ ადამიანებთან უძღოდა ამას წინ. ამიტომ ეს არის ძალიან რაციონალური შეთავაზებები და ხშირ შემთხვევაში ასევე გამოყენებული არის სტატუს ნეიტრალური და დეპოლიტიზირებული მიდგომები, რაც ბუნებრივია არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვაპირებთ სტატუსთან დაკავშირებული ხედვის რაღაცნაირად გადაფასებას ან სტატუსის საკითხის სრულად იგნორირებას, კონკრეტული ამოცანების გადაჭრისას ჩვენ არ ვეხებით სტატუსის თემას და ეს გამოსავლები მოვძებნეთ ხშირ შემთხვევაში, რაც გაუადვილებს მოსახლეობას და საზოგადოების დაინტერესებულ ჯგუფებს, რომ ჩაერთონ ამ ინიციატივებში და რა თქმა უნდა, ამით იქნება შესაძლებლობა იმისა, რომ გაფართოვდეს ურთიერთობები, წახალისდეს კონტაქტები უკვე გამყოფი ხაზის ორივე მხარეს ცხოვრებ მოსახლეობას და საზოგადოებებს შორის. ეს ინტერესი არსებობს, თქვენ ახლა ახსენეთ კონკრეტული განცხადება დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლის მხრიდან. მე პირდაპირ გეტყვით, რომ არ ქონია მოლოდინი, რომ ამას ექნებოდა ღია, აშკარა მხარდაჭერა და გამოხმაურება პოზიტიური. თქვენ ალბათ შინაარსაც გაეცანით, საუბარი არის იმაზე, რომ უნდა მოხდეს აღიარება, ანუ სრულად უკიდურეს პოზიციაზე და ბუნებრივია არც ერთი ნაბიჯი საქართველოს ხელისუფლებისა ჩვენი
პარტნიორების არ არის მიმართული იქითკენ რომ სტატუსის თემას და აღიარებას დაუკავშირდეს, პირიქით მოგახსენდეთ რომ ეს არის გამიზნული იმისაკენ რომ მოსახლეობას დაეხმაროს სტატუსის თემებთან შეხების გარეშე. ამიტომ ძალიან რთულია ნებისმიერი მხარისმიერ არგუმენტების მოძებნა რაციონალურიც, რატომ შეიძლება ეს იყოს მიუღებელი და კიდევ ერთხელ ვამბობ, მე ვფიქრობ და დარწმუნებული ვარ, რასაც ვამბობ იმაში, რომ არსებობს ასეთი ინტერესი მოსახლეობის იქით ამ მხრიდან, შეუძლებელია ადამიანებს არ აინტერესებდეთ საკუთარი მდგომარეობის გაუმჯობესება, სოციალურ-ეკონომიკური და ჰუმანიტარული მდგომარეობის გაუმჯობესება, ვაჭრობა დღეს ისედაც მიმდინარეობს უამრავი შეზღუდვის მიუხედავად, ძალიან რთული ფორმით და ადამიანებს საკუთარი სიცოცხლის და რისკის ფასად უწევთ ხოლმე აი ამ საქმიანობის წარმოება მოგეხსენებათ, იმიტომ რომ ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი საჭიროება უშუალოდ მოსახლეობისათვის, ასევე ვიცი რომ განათლება ძალიან აინტერესებს ახალგაზრდობას და სწორედ აი ეს ინიციატივები აი ამ ინტერესს ეხმაურება. დიახ, რაც შეეხება სავაჭრო ურთიერთობების პერსპექტივას, თქვენ თქვით რომ ახლა რაღაც ნიშნები ამისი არის, საკუთარი სიცოცხლის ფასად ადამიანები მართლაც და სიცოცხლის ფასად ხანდახან კვეთენ აი ამ ზონას, რასაც საოკუპაციო ზოლი ქვია. აი ამ კონკრეტულმა ინიციატივამ, ამისმა გაჟღერებამ თქვენს ოპონენტებში გააჩინა ერგნეთის ბაზრობის მოდელის რაღაცა ხედვა თითქოს და თქვენ შეიძლება რაღაცა მსგავსზე ფიქრობდეთ როგორც მოდელზე, რომელსაც მოაქვს თან კონტრაბანდა, მოაქვს თან კიდევ დამატებითი პრობლემები, თუმცა მოაქვს ამასთან რაც თქვენ გნებავთ ხალხთა შორის ურთიერთობის მეტი შესაძლებლობაც, ფიქრობთ მსგავს მოდელზე და ამის შესაძლებლობა არის კიდევ ერთხელ აი ამ ჩაკეტილი საოკუპაციო ზოლის პირობებში. მე მგონია ძალიან კარგი იქნება თუ კიდევ ერთხელ განმარტავთ რას გულისხმობს აი ეს ინიციატივა უშუალოდ ვაჭრობის წახალისებისა გამყოფი ხაზების გასწვრივ, იმიტომ რომ იქ დევს ძალიან კონკრეტული წინადადებები, მათ შორის ინფრასტრუქტურის და მომსახურების თაობაზე, რომელიც გამყოფი ხაზის გასწვრივ უნდა განთავსდეს იმისთვის, რომ მოემსახუროს აი ამ სავაჭრო ოპერაციებს. ამიტომ პირდაპირად დაკავშირება და ასოცირება ერგნეთის ბაზრობასთან იმ ბაზრობის თავისებურებიდან გამომდინარე და ეს არ იყო მხოლოდ ასე ვთქვათ ცხინვალის რეგიონში ამ შემთხვევაში წარმოშობილი და წარმოებულ პროდუქციაზე ორიენტირებული სავაჭრო გასვლის ადგილი. ჩვენ ახლა საუბრობთ იმაზე, რომ აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში წარმოებული ან წარმოშობილი პროდუქციისათვის გაიხსნას ცდომა ქვეყნის შიგნით ბაზრებზე, მათ შორის სავაჭრო ქსელებში და ასევე საქართველოს საექსპორტო შეთანხმებების გამოყენებით, ანუ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებების გამოყენებით საგარეო ბაზრებზე, რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია, რა თქმა უნდა, ვაჭრობა ორხრივი პროცესია და ასევე გულისხმობს პროდუქციის მიწოდებას გამყოფი ხაზის იქით ამხარეს ერთობლივი ან ინდივიდუალური ბიზნეს ინიციატივების და წახალისებას, მათ შორის ფინანსური ინსტრუმენტებით და ასევე შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილებებით, კერძოდ კი საგადასახადო კოდექსში, რომელიც დღეს დაამტკიცა მთავრობამ და განსახილველად გაუგზავნა პარლამენტს, არის გათვალისწინებული გარკვეული საგადასახადო შეღავათები იმ სპეციალური საწარმო სტატუსის მქონე პირებისათვის, რომელთაც მიეცემათ ნებართვა იმისა, რომ განახორციელონ ასეთი ტიპის ოპერაციები. რაც შეეხება ერგნეთის ბაზრობას, ანუ აქ არ არის საუბარი ამის რეპრიკაზე და მით უმეტეს რა კონტექსტშიც, როგორც ჩანს, ოპონენტები ამაზე საუბრობენ კონტრაბანდაზე და კარგით, აი რაც შეეხება განათლებას, რომელიც თქვენ ახსენეთ. ამ რისკებზეც ბუნებრივია ჩვენ ვიფიქრეთ და გადაზღვევის მექანიზმები არის დიდწილად ჩადებული, მაგრამ თუ ჩემი აზრი გაინტერესებთ, კიდევ ერთხელ ვიტყვი, არაერთხელ მithქოს, რომ თავის დროზე ერგნეთის ბაზრობის დახურვა ამ ფორმით, ნაცვლად იმისა, რომ ეს რესურსი სხვაგვარად ყოფილიყო ტრანსფორმირებული და გამოყენებული, რადგან ადგილზე მართლა ქონდა მას მშვიდობის ეფექტი, ეს იყო არასწორი ნაბიჯი. რაც შეეხება განათლების თემას, ჩვენ ვიცით, რომ ვინც არის მსურველი, ახერხებს გადმოსვლას და საქართველოს ტერიტორიაზე, თბილისში, სხვადასხვა რეგიონში უმაღლესი განათლების მიღებას, ამას არანაირი შეფერხება არ აქვს. ამ შემთხვევაში დამატებით რა შეიცვლება? რითი დააინტერესებთ აფხაზ და ოს ახალგაზრდებს, საიმისოთ, რომ თქვათ მოანდომოთ ჩამოსვლა გამყოფი ხაზის მიღმა და ასევე თქვათ მოანდომოთ პასპორტის მიღება და შემდეგ ამ პასპორტით მოგზაურობა, რაიმე კონკრეტული გეგმა არსებობს უკვე, თუ ეს ჯერ ინიციატივაა და შემდეგ იფიქრებთ გეგმაზე? დიახ.
არა, გეგმა არსებობს და გამოქვეყნებულია ორი კონცეპტუალური დოკუმენტი, ერთი ვაჭრობაზე და მეორე განათლებაზე დღეს და ალბათ დაინტერესებულ პირებს თავისუფლად ექნება ამასთან გაცნობის შესაძლებლობა, სადაც გაწერილია და არის ძალიან ბევრი სიახლე და კონკრეტული წინადადება. თქვენ ერთ კომპონენტზე დამისვით ახლა კითხვა განათლების ინიციატივიდან, უმაღლეს განათლებაზე და აუცილებლად მოგახსენებთ ამაზე. უბრალოდ მანამდე გეტყვით, რომ რამდენიმე პრიორიტეტული მიმართულება, მათ შორის არის მაგალითად მშობლიურ ენაზე განათლების უზრუნველყოფა, რა ძალიან დიდი პრობლემაა გალისა და ახალგორის მოსახლეობისათვის და ეს დარჩება ჩვენს ძალიან მნიშვნელოვან ამოცანად, ასევე აფხაზური ენის განვითარება, ზოგადად განათლების სისტემის ყველა საფეხურზე ქვეყნის შიგნით წვდომის გამარტივება და აქ შემოდის სწორედ ეს სტატუს ნეიტრალური მექანიზმი, მათ შორის უმაღლეს განათლებაზე, პირადი ნომრით რეგისტრაცია, რომელიც არ უკავშირდება მოქალაქეობის დადგენას, მოქალაქის უფლებებს თუ ვალდებულებებს, ეს არის ზომა, რომელიც ხორციელდება ელექტრონულად აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში მაცხოვრებელი პირებისათვის, რომელთაც არ აქვთ ლეგიტიმური დოკუმენტები, საქართველოს მოქალაქის პასპორტი ან ნეიტრალური მოწმობა, მაგრამ უხსნის გზას რაიმე დოკუმენტის ფლობის გარეშეც კონკრეტულ სერვისებზე და მათ შორის განათლებაზე, ასევე ვაჭრობასთან დაკავშირებულ სერვისებზე, ასევე მაგალითად ავტოსატრანსპორტო საშუალების რეგისტრაციაზე, იმიტომ რომ ერთ-ერთი ინიციატივა ასევე უკავშირდება მაგალითად რუხში ავტობაზრობის გახსნას, რაც ასევე ვიცი, რომ ძალიან აინტერესებს აფხაზეთის რეგიონში მცხოვრებ მოსახლეობას. ეს ინსტრუმენტი განათლების სისტემაში ჩართვისა არის ძალიან მნიშვნელოვანი, მათ შორის მაგალითად საერთაშორისო უნივერსიტეტებში, რომლებიც ფუნქციონირებენ საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე და უშუალოდ უმაღლესი განათლების საფეხურზე ჩნდება რამდენიმე შესაძლებლობა აბიტურიენტებისათვის, იმ პირებისათვის, რომელთაც სკოლა დაამთავრეს აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში, რომ ჩაერთონ ამ სისტემაში, თქვენ ბრძანეთ, რომ უკვე ეს მოქმედებს და მართალი ბრძანდებით, ეროვნული გამოცდების გზით ძალიან ბევრი წარმატებული სტუდენტი ხდება და ძირითადად ესენი არიან გალის რაიონიდან. ეს ვერსია, უпростоად ეს არჩევანი კვლავ რჩება და გათვალისწინებული აქვს სახელმწიფოს სპეციფიური კვოტები და სახელმწიფოს მხრიდან დაფინანსება სასწავლო გრანტით, ასევე იმ სტუდენტებს და უფრო მეტად მათ, ვისაც არ აქვთ ქართულ ენაში საკმარისი კომპეტენცია, რომ წარმატებით დაძლიონ ეროვნული გამოცდები, უმაღლეს სასწავლებელში მოსახვედრად ეძლევათ შესაძლებლობა, რომ საგნები ჩააბარონ რუსულ ენაზე, ხოლო მშობლიური ენა ჩააბარონ აფხაზური ან ოსური. ასევე ერთი ცვლილება, რომელიც დღეს წარვადგენთ კანონპროექტში, გახლავთ ის, რომ მესამე ვარიანტი, ან 1+4 სისტემით შესაძლებელია მოხვედრა, მაყურებელმა, ვინც არ იცის ეს სისტემა, მუშაობს იმ სტუდენტებზე, რომლებიც ვერ ფლობენ კვლავ ქართულ ენას ჯეროვნად და გამოცდის ჩაბარება შეუძლიათ ერთი გამოცდის მშობლიურ ენაზე, ეს არის სომხურ, აზერბაიჯანულ, აფხაზურ და ოსურ ენაზე, ეს არის უნარებში ტესტი, ერთ წლიან საფეხურზე ხვდებიან, სწავლობენ ქართულ ენას და მერე უგამოცდოთ აგრძელებენ. ჩვენ უნარების ტესტი შევცვალეთ მაგალითად ენის ტესტით, იმიტომ რომ თავად იმ პირებს, რომლებიც არიან აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში, ისინი არ სწავლობენ მშობლიურ ენაზე დამამთავრებელ კლასებში და ტერმინოლოგიის აღქმა ძალიან უჭირთ და ბოლოს გეტყვით ძალიან მნიშვნელოვან სიახლეს, რომ ფაქტობრივად ნებისმიერი პირისთვის, მსურველისთვის ყოველგვარი დაბრკოლების და ბარიერის გარეშე იქნება შესაძლებლობა, რომ ამ სისტემაში მოხვდეს, იქნება ახალი სკოლის შემდგომი მოსამზადებელი ცენტრი. ფაქტობრივად მე-12 კლასი ოღონდ ადაპტირებული პროგრამით, სადაც არჩევითი საგნები იქნება და გაუმარტივებს ამ ადამიანებს მოხვედრას როგორც საქართველოს ტერიტორიაზე უმაღლეს სასწავლებლებში, სხვათა შორის ეროვნულ გამოცდებზე გასვლის გარეშე და ამ ცენტრის ტესტის საფუძველზე, ისე საზღვარგარეთ სწავლებას, ან პროფესიულ განათლებაში ჩართვას. ძალიან მოკლედ ეს გახლავთ, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ საზღვარგარეთ განათლების მიღების შესაძლებლობებს ვაფართოვებთ ამ ადამიანებისთვის, გავამარტივეთ რა განათლების აღიარების პროცედურები, ვახდენთ ინფორმაციის თავმოყრას და მიწოდებას ამ პროგრამების შესახებ, დაგეგმილი გვაქვს უცხოენების გრძელვადიანი კურსების დანერგვა პარტნიორების მეშვეობით და ასევე ამას თანებნის დაფინანსების შესაძლებლობები შორის საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. აი, ერთი კითხვა დამრჩა აი ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით და შემდეგ გადავალ სუსის ანგარიშზე. მაინტერესებს თუ არსებობს რაიმე სტატისტიკა ოკუპირებული ტერიტორიებიდან მოქალაქეებს მიუღიათ თუ არა საქართველოს სახელმწიფოს პასპორტი და რაიმე ხელშესახების სტატისტიკა არის თუ არა, ეს იმისთვის რომ ესარგებლად უვიზო მიმოსვლის სიკეთით მაგალითად. დიახ.
გასულ წელს რამდენიმე ასეულია, მე ბოდიშკიხით ვერ დავასახელებ, ასეთი სტატისტიკა არის და ამ პროცესს ჩვენ ვაკვირდებით. ინტერესი არის, მზარდია, თუმცა ეს არ არის ის დინამიკა, რომელიც შეიძლება შეფერხებების არარსებობის პირობებში იყოს, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ძალიან დიდი წნეხია ადამიანებზე, რომლებიც ღიად დგავენ ასეთ ნაბიჯს და მათ შორის ძალიან ბევრი პრობლემა არის გადაადგილების თავისუფლების თვალსაზრისითაც, მაგალითად საქართველოს პასპორტის მსურველი აფხაზი და ოსი მოსახლეობის მიმართ, ამიტომაც ამ ინიციატივების ერთ-ერთი ნაწილი ამარტივებს პროცედურულად მსურველთათვის საქართველოს პასპორტის გაცემას, რომელიც ძალიან ბევრ შესაძლებლობაზე ხსნის წვდომას, მათ შორის ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის სარგებელზეც და მგონია, რომ ამ პირებისთვის ეს იქნებოდა მნიშვნელოვანი შეღავათი, იმიტომ რომ ეს დაკავშირებული აღარ იქნება ბევრჯერ, ასე ვთქვათ, შესაბამის ორგანოზე მიკითხვის აუცილებლობასთან და გადაწყვეტილებები მაქსიმალურად ეფექტურად იქნება მიღებული საქართველოს ხელისუფლების მიერ. ბატონ ქეთევან, დღეს სუსმა გამოაქვეყნა გასული წლის ანგარიში, რომელშიც მთავარ საფრთხედ რუსეთია დასახელებული. ამ დოკუმენტში ნათქვამია ასეთი რამ, რომ ბევრ ამასთან ერთად ნათქვამია, რომ გამოიკვეთა, რომ საქართველოს ტერიტორიაზე მოქმედი უცხო ქვეყნების სპეცსამსახურები ცდილობენ გააძლიერონ ლობისტური ჯგუფები, პოლიტიკური გაერთიანებები და შექმნან კონკრეტული მოსაზრებები, რაც მოიაზრება, რომ პრორუსული ხედვის არის და ანტიდასავლური მიმართულებით მუშაობას ისახავს მიზნად. მაინტერესებს აი ამ პროცესში თქვენ რამდენად რეალისტურად გესახებათ ოსურ და აფხაზურ მხარეებთან რაიმე ტიპის ურთიერთობის პერსპექტივა. ოკუპანტი მისცემს თუ არა საქართველოს სახელმწიფოს იმის შესაძლებლობას, რომ თუნდაც ადამიანურ დონეზე ურთიერთობების აღდგენის შესაძლებლობა მისცეს ქვეყანას. ეს საფრთხები, რა თქმა უნდა, არსებობს და ეს არის სტრატეგია, რომელსაც რუსეთი არამხოლოდ სამეზობლოში იყენებს, არამედ ფაქტობრივად სოფლიოს მასშტაბით, ამიტომ ეს საფრთხეები რეალურია და საფრთხეების შეფასება კი არა, ჩვენ ფაქტობრივად ყოველდღიურად ვხედავთ ამ სტრატეგიას და სტრატეგიის დანიშნულებას მიმდინარე ოკუპაციის ფარგლებში, მაგრამ აქ გამოსავალი წერტილი არის, რა კითხვას ვსვავ ჩვენ, რა უნდა რუსეთს თუ რა უნდა საქართველოს, რა სჭირდება საქართველოს საზოგადოებას და ამ საზოგადოებაში მე ორივე მხარეს მოსახლეობას გულისხმობ კიდევ ერთხელ. იმიტომ რომ ჩვენი ამოსავალი და სახელმძღვანელო პრინციპი ვერ იქნება რა უნდა რუსეთს, არა შეიძლება სურდეს მას. ეს პრინციპში ჩვენ ძალიან კარგად გვესმის ამ დოკუმენტშიც და არაერთ განცხადებაში თუ ჩვენ მთლიანად პოლიტიკაში, აი ეს არის კარგად გამოხატული. მთავარია რას უპირისპირებთ ჩვენ ამას და რამდენად თანმიმდევრული და მწყობრი ვართ ჩვენ ამ სტრატეგიაში, ანუ ვიქცევით ისე, როგორც უნდა რომ მოიქცეს იმ ძალას, რომელსაც შეიძლება აწყობს ასეთი დაშორიშორების გაღრმავება, თუ ჩვენ დგავთ ნაბიჯებს იმისთვის, რომ ჩვენ ეს ასე ვთქვათ მართლმხილველების კედელი რაღაცნაირად გავარღვიოთ. დღეს ეს ედგას საკითხი და რა თქმა უნდა საქართველოს ხელისუფლება აკეთებს არჩევანს, რომელიც არის ერთადერთი და უალტერნატივო არჩევანი, ამაზე პრემიერიც საუბრობდა ჩვენი ქვეყნის განვითარების გზაზე. ეს არის მშვიდობა, ეს არის ჩვენი პრინციპულობა, ეს არის მოსახლეობაზე ზრუნვა და გზების ძიება ამ შემთხვევაში სწორედ მოსახლეობას შორის ნდობის აღდგენასა და შერიგებისაკენ, რომელმაც ერთად უნდა იცხოვროს მომავალში. მადლობა ქეთევან ციხელაშვილს, სახელმწიფო მინისტრს, რომელიც პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. პოლიტმეტრი დღეს ამით